მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვეპოვებით აროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა. ასე თემაზე. ზაფხული მოდის და ვნახოთ აბა ზაფხულის მოსვლასთან ერთად რა სიახლეები შემოვა თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, შევეკითხოთ. რა სიახლეებით იქნება აღსანიშნავი ზაფხული? Darchit videos bolomde, miquret misminet, sheliba tkventvis igos es informatsia, sheliba tkvenze rezonides es informatsia. Agretve gamoitseret taros arxi, visas ar gamogitseriat, rom ar gamogchet ai eseti taros sajaro gashlebi. Nakhot. Zogadat ekhla shevekitkhot, rogori ikneba zapkhuli. Misi ganzqoba, misi pozitivi. Nakhot. Zapkhuli როგორი იქნება? Ამის მიხედვით ჩანს ტუზის თასები. Zapkhuli იქნება ემოციური, zapkhuli იქნება სავსე ემოციებით და გრძნობებით და ეს გრძნობები იქნება ძალიან კარგი, ძალიან ბედნიერი. Ეს ზოგადად. Ვნახოთ აბა. Pirati ურთიერთობა განვიხილოთ. Ზაფხულში პირადი ურთიერთობა. Შეიძლება საკურორტო რომანსაც ჰქონდეს ადგილი. Ნახოთ. Რომანტიკული ურთიერთობა და ზაფხული. Როგორ ხედავს ტარო რომანტიკულ ურთიერთობას ზაფხულში? Ზაფხულში თქვენს პარტნიორს ხედავს ძალიან ისე როგორ გითხრათ, გართობის ხასიათზეა. Aranairi seriozuloba, mistvis mkholot aris flirti da intimuri urtiertoba izidavs da keipi da dros tareba. Zapkhulshi ai ase khedavs tkvens chafikrebul pirovnebas. Sheileba jer ari tsnobdet am pirovnebas, magram zapkhulshi autsilebat gamosdeba ai aseti pirovneba. Ехла нахит ра არის მე гарантиас ვერ ვიძლები რომ ехла თქვენ ვინც მიყურებთ ყველაზე რეზონირდება ეს სიტუაცია. Ара, ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო და ნუ დაპროგრამდებით თქვენ ამ ინფორმაციაზე, ყველაზე არ რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვინაიდან და რადგანაც ეს არის საჯარო გაშლა. Თქვენ ხართ ძალიან ბევრი და წარმოუდგენელი რომ ყველაზე რეზონირდეს ехла ეს ინფორმაცია. Ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. Ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. Ახლა ვნახოთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა როგორი იქნება ზაფხულში. ზაფხულში რამდენად კარგი სიტუაციები იქნება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენ ზაფხულში მიიღებთ მაგარ გამოცდილებას. მაგარ გამოცდილებას ისე რომ იტყვით რომ რა კარგია რომ გავიცანი ეს ადამიანი და რაღაც რაღაცების გამო და დასკვნას გააკეთებთ თქვენ ბოლოს. მოახდენთ გადაფასებებს და დასკვნას გააკეთებთ ბოლოს. Მე ახლა არ გეტყვით აქ თქვენ როგორ დასკვნას გააკეთებთ, რამდენად ბედნიერი იქნებით თუ რამდენად უკმაყოფილო იქნებით, ეს თქვენთვის მომინდვია და ვნახოთ ახლა. ზაფხულის იღბლიანობა, მოდით ნახოთ ახლა ზაფხულის იღბლიანობა, რამდენად იღბლიანი ჩანხარ თქვენ ზაფხულის პერიოდში. ზაფხულის პერიოდში რამხელა რამდენად იღბლიანი ჩანხართ. თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რაღაცა ძალიან გულით გინდათ, მოგინდებათ უბრალოდ ზაფხულში, მაგრამ ამისთვის რაღაც სიტუაცია ძალიან შეგიშლით ხელს და თითქოს სამყარო გიფრთხილდებათ. Გიფრთხილდებათ თქვენ სამყარო, იმიტომ რომ რაც თქვენ გსურთ ზაფხულში რომ მოიმოქმედოთ, ხო? Ის არ განხორციელდება. Მოდით ნახოთ აბა განხორციელების შემთხვევაში, აი თქვენი ჩანაფიქრის განხორციელების შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს. Ზაფხულში ვიძახი. Ზაფხულში თქვენი ჩანაფიქრის განხორციელების შემთხვევაში რა შეიძლება, რა სიტუაციაში აღმოჩნდებით? Ai აქ ჩანს გაჩვენოთ რა სიტუაციაში აღმოჩნდებით, აი გაფრთხილებთ ეს არგანი თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, რაც ეხლავე გულით გინდათ,
რომ ზაფხული რო დადგება, აი ეს უნდა გააკეთოთ, ეს უნდა გააკეთოთ, ეს უნდა გააკეთოთ. Magram იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ თქვენ სამყარო ყველანაირად შეგიშლით ხელს და როცა დაინახავთ რომ ესე ხელი გეშლებათ ხო, არ დაუწყოთ სამყაროს ჭიდაობა ხო? Არა, ძალით უნდა გავაკეთოთ და ძალით უნდა არა. Დაეხსენით ამ საქმეს, ამ თქვენ ჩანაფიქრს დაეხსენით. Იმიტომ რომ აი ასეთი გამაფრთხილებელი არგანი ამოვიდა. Ნახოთ ახლა მე მაინტერესებს აქ ფარველი ანგელოზების ფარველი ანგელოზები რა დოზირებით გიცავენ თქვენ ფარველი ანგელოზები ნახოთ ნახოთ აბა სამყაროს შეწევნა ფარველი ანგელოზების აქტიურობა თქვენ გაქვთ დიდი დაცვა სამიანის კვერცხებთან ერთად ამოხვედით Perspectivași chans, ragațeți armat eba, bedinireba, ragați cargi gza, samparoșeți evnaris didi, parveli angeloze bistahmare baris didi, ubrautra arisicit, uriugdet tkvens intuicias, tkvens gulist kmas, tkvens gulist kmas, da, ai brmat nu gadat gavt nabijeps, ho, brmat nu gadat gavt nabijeps, imitor. Ჯერეთი სამყარო მაინც გიკეტავთ გზას. ხო დაინახეთ წელან როგორი კარტები ამოვიდა. Სამყარო გიკეტავთ რაღაცის კარს, რომ თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით სამყარო გიშლით ხელს. Და ის დაიმასორეთ ზაფხულის პერიოდში. Მოდით ვნახოთ როგორ ხედავს ზაფხულის პერიოდში თქვენს წარმატებას. Აქ ჩანს რაინდის კვერთხები. Რაინდის კვერთხები, ახლა ნახეთ როგორი რაღაცა. Პიროვნება. Raindis კვერთხები რომელიც ის არა პირო რაინდი რო ეს არის კვერთხები არის ცეცხლის ნიშანი ტაროში ეს არის სურვილი სექსუალურობა ინტიმური ურთიერთობა ნდომა და აი ამ ურთიერთობა ჩანს აქ ნახეთ ურთიერთობა ჩანს პიროვნება რომელიც მოაბიჯებს და შემოსვლა უნდა ამ ურთიერთობაში თქვენ ჩახართ ძალიან ისეთი ძლიერი ქალი, მიმზიდველი ქალი ამ პიროვნებისთვის და განუმეორებელი ქალი. Აი ნახეთ, აქ ჩანს მე-14 არგანი, ეს არის ზომიერება. ზომიერება, რომელიც ეს არის ურთიერთობა, რომელიც ვითარდება. რაღაც ხდება სხვადასხვა კონფლიქტი შეიძლება კონფლიქტი მოხდეს, შელაპარაკება მოხდეს, სხვადასხვა სიტუაციებში იმყოფებით ერთად და თქვენ ამ სიტუაციებში სწავლობთ ერთმანეთს. სხვადასხვა სიტუაციებში სწავლობთ ერთმანეთს. ეს ძალიან კარგია. Და განვითარებადი ურთიერთობა, განვითარებადი. აბა ნახოთ. აქ ჩანს კვერთხების მეფე. Კვერთხების მეფე. Შეიძლება ზაფხულში იყოს ურთიერთობა პიროვნებასთან, რომელიც მხოლოდ საყვარლის სტატუსით შემოიფარგლება ეს მამაკაცი საყვარლის სტატუსით. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით გექნებათ ძალიან ისეთი კარგი, მხიარული დროსტარება ზაფხულში. Შეიძლება ეს იყოს საკურორტო რომანი, მაგრამ თქვენ ჩახართ აქ ბედნიერი. Ვნახოთ რამდენი თქვენი კმაყოფილება უკვე ზაფხულის ბოლოს ვნახოთ აბა ზაფხულის ბოლოს აი ამ ურთიერთობიდან კმაყოფილება მინდა გითხრათ რომ თქვენ ამ ურთიერთობიდან რაღაცა სურვილები გაგეჩნდებათ და ოცნებებში იმყოფებით ოცნებებში და აქვე მინდა გითხრათ რომ ნუ იოცნებებთ რადგანაც პერსპექტივა ამ ურთიერთობის გასერიოზულების მე ვფიქრობ რომ მოდით შევეკითხოთ ტაროს ხო შევეკითხოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გასერიოზულების რომელიც იქნება ზაფხულში აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გასერიოზულების პერსპექტივა ამ ურთიერთობის გასერიოზულების პერსპექტივა აქ ჩანს მონეტების რაინდი პიროვნება
რომელიც ნაბიჯს არ დგამს და მხოლოდ არის დამკვირვებელი, აკვირდება ამ სიტუაციას და გაკვირდებათ თქვენ. Გაქვთ იმედი, რომ გადმოდგავს ნაბიჯს, მაგრამ ეს ადამიანი მხოლოდ ფიქრობს. Მან იცის თქვენი განწყობა მის მიმართ. Da, როგორც ცირაქლემის პოზაშია, გესმით რაღაც ესმის, მაგრამ არ უნდა რომ გაიგოს. Ესმის არ უნდა გაიგოს, ხედავს, მაგრამ არ უნდა რომ დაინახოს. Ის ხედავს თქვენს გრძნობებს, ის ხედავს თქვენს სიხარულს, როგორ გიხარიათ მისი დანახვა, მაგრამ თითქოს ვერც ხედავს. Არ უნდა ამ ურთიერთობის გასერიოზულება. Ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის მომავალში. მომავალში. Იცით, ახლო პერიოდში არანაირი პერსპექტივა არ ჩანს ამ ურთიერთობის. არანაირი. Და შემდეგ შეიძლება. Ეს არის საჯარო გაშლა. Და თვითონ აი ეს საჯარო გაშლის ეს ფორმატი არ მაძლევს საშუალებას, რომ ძალიან ბევრი არკანები ამოვიღო და დიდი ხანი დავუთმო აი ამ ინფორმაციას. Ეს ხომ პერსონალური გაშლა არ არის. Გარდა ამისა, თქვენ ეს ინფორმაცია შეიძლება არც მოგესადაგოთ, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებას. Ეს არის საჯარო გაშლა. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ეს ვიზე, ვისაუბრე ვიზე არა და ასე შემდეგ, ვიზე რეზონირდებოდა და ვიზე არა. Თქვენ თვითონ მიხვდებით. Და ახლა დავსვათ ჩვენ ასეთში ზოგადად ზაფხული როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. Როგორი იქნება? Როგორი გრძნობთ თავს ზაფხულში? Ნახოთ. Როგორი იქნება ზაფხული თქვენთან მიმართებაში? Სამართლიანობის არგანი ამოვიდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მოხდება ისეთი, რომ აი ბევრ ამეზე აგეხილებათ თვალები და აი კარგ გამოცდილებას მიიღებთ, იცით? Ბავ ნახოთ, გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი. აქ ჩანს ცხრიანის ხმლები ჩანს. ცხრიანის ხმლები ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა იმედი, რომ იქნება ისე, როგორც გსურთ. Ხართ მოლოდინის რეჟიმში. ნეტა როგორ იქნება, ასე იქნება თუ ისე იქნება, ისე იქნება თუ ასე იქნება, რაღაც ფიქრებში ხართ, აი ამ ფიქრებში და ვნახოთ. ეს ყველაფერი გაივლის, შემოკარგებო. ჩაივლის ეს როგორც კოშმარული სიზმარი. მინდა გითხრათ, რომ მაინც და მაინც დიდი კმაყოფილი ვერ იქნებით თქვენ ამ საკურორტო თავგადასავლით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენ აი ამ საკურორტო თავგადასავლიდან გამოიტანთ როგორც კარგ მოგონებებს, ასევე რაღაც უკმაყოფილებასაც. მაგრამ ძალიან კარგი მოგონებები იქნება. ძალიან კარგი. იმდენად რომ აი შეიძლება ითქვას, რა ბედნიერად გაგახსენდებათ აი ეს წუთები. ბედნიერად ის დღეები, ის წუთები, ის მომენტები. მთლიანობაშია, ვარ ნახოთ როგორ ხედავს ზაფხულის თვეებს. Ზაფხულის თვეებს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, რამდენად ბედნიერი იქნებით. მეოცნებე გოგო. მეოცნებე გოგო ხართ თქვენ, მეოცნებე. აბა ვნახოთ, რამდენად ბედნიერი იქნებით. სხვათა შორის ეს მეოცნებე გოგო ისეთ სიტუაციაში იქნება ამ ზაფხულის თვეში, რომ ბევრ ამეზე დაფიქრდება. Da, ეს არის ძალიან კარგი. Შეიძლება ითქვას, რომ ზაფხული, აი ეს ზაფხული თქვენთვის იქნება ძალიან კარგი გაკვეთილი, როგორც ბედნიერების მიმართულებით, ასევე დამაფიქრებელიც, გესმით, როგორც გამოცდილება. Შვენიერი. Თქვენზე შეყვარებული მამაკაცი გამოჩნდება ზაფხულში. ეხლა რამდენად გაგრძელდება ამასთან ურთიერთობა, ეს უკვე სხვა თემა, მაგრამ გრძნობები ჩანს აქ, დამათრობელი გრძნობები. დიდი ბედნიერება ჩანს, ნახეთ. ჯერ არ მოვჩენილებართ საუბარს და არ მივცემ საშუალებას სანთელს, რომ ჩაქრეს. აი ესე.
ნახეთ, დიდი ბედნიერება მოდის. დიდი ბედნიერება. აი, იცით, აი ამ სიტუაციაში თქვენ ჩახართ თავით გადაშვებული, აი ამ ბედნიერებაში, ამ დროსტარებაში. Da, ai martlat ghirs, amaze, urs verit cu it, tkven, martlat ghirs, ciangat aiase, bednieri, alisianic, magopili, da, švidianis kvertrebic, švidianis kvertrebic, ciangat, ak, ragața momenti, gamarčuje policicit, zapulist vebi, knebat, kventi, zalian, zalian, dama pikrebeli. Mraval mhrivat dama pikrebeli, kargat dama pikrebeli, ganat sudat kiara, negativuri kiari kneba. Aramet ragatsa karg smogitant, icit, ai kargat dapikrtebit, raigo rogorigo, es gamotstilebebs shegzent, sheizent karg megobrebs, sheizent karg megobars, da, nahot aba. Ise moglet shebe, kithot, rogor gagzeldeba urtiertoba. Am pierdut niște bătăi. Romelit, tkven, miganișnept, tkven, sisus, tkven, tkven, artuis, bebze, ragatas, dagana, hept, nișnulovans, esikneva samparos mieri, gagvetili, gamot stileba, romelit, tkven, tvis, zalian droulia, samartlianat, imstaim sahurept, tkven, ajam, ragatsa, aset zapuls. Bednirebis momtani tsikneba, magram tan amavedros dama pikrebelic. Da, vnahot shemdegi nabijebi. Didi tsvlilebebis periodi moqveba i am zapkhuls, ki batono. Zalien zalien sheitsvleba tkveni ai am zapkhulis mere zalien sheitsvleba. Ertis mhriv tkven gaxtebit tsarmatebuli. Ertis mhriv gaxtebit tsarmatebuli zalien khalisiani da shemdgari pirovneba, rotsa tkven dagimtavdebat ai es zapkhulis mivlineba tu rats aris. Imito ro tkvens tsinashi aris didi karieruli tsarmateba. Da aba vnakhot meores mhriv tkvens gverdit vin chans. Fens verd gverdit vinchans, shevegit hot. Tesavi hot imitoro, kargi kartebi ak aris. Tkvens gverdit vis vkhedavt momavalshi, zalyan moklet, zapkhulis mere da ase davasrulot. Imitoro es aris sajaro gashla. Fortuna amovida, fortuna. Ახალი პერიოდი იწყება. Ციფრი 10. 10 ციფრი ეს ნიშნავს რომ ახალი პერიოდი დაიწყება. აი ზაფხული იქნება გამყოფი აი ამ პერიოდის. Ახალი და ძველი ციკლის. Ახალი პერიოდი დაიწყება და ვნახოთ როგორი პერიოდი იქნება ეს თქვენთვის. Ძალიან საინტერესო. Რაღაც ნაბიჯებს თქამთ, ძალიან ტკიცეს. Moklet, agar gavagrzeleb ekhla, imito ro kidev da kidev unda ro ragatsa informatsia momatsodos tarom. Konkretuli adamianebistvis ekhla vis informatsiasats ijers taro, ase vtkvat Wi-Fi-s printsipit. Me es ara ertkhel mitkoms, ai aseti shedareba Wi-Fi-s printsipit zustatats. Ekhla tkven me vints miqurebt kho, vigatsis informatsias ijers taro da matsvis. Me kidev am informatsias vkitkhulob. Moglet, ce mukargebo, mi-am vida ceni sau bari bolomde, e sađaro gașlai o, da vi sau bret. Ase tema ze zaphuli, risi momtania, ha tkvens chovrebaši, ras mogitant, ramodis zaphultan ertat, ajase, ramodis zaphultan ertat, tkven tvis,
აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გასვლა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს თომო დალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი მადლობა აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშვის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. Vimeurăm 599577383. Da, America, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și dau cu atros sati, dar când tu izgav șalut, da, rot, când să aveți șechit, hoep, set, când aveți chartul lobit. Mindagi surut, geam te luba, pe dinere, bag argat opna, da, zalem hiarul, da, pe dinere, zapuli, conotet. Mă val și acolo,